ჩვენ ახლა შემოგვირთეს შემდეგი სტუმარი პაატა ზაქარიაშვილი კონფლიქტოლოგი და მასთან ერთად გავაგზელებთ უკვე საუბარს უშუალოდ საქართველოს მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ, ასევე აჩვენ არაკონტროლირებად და ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ბუნებრივია ჩვენ მიმოვიხილავთ მასთან ერთად სომხეთსა და აზერბაიჯანის კონფლიქტურ ვითარებას და დაპირისპირებას. ბატონო პაატა, ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება Skype-ის საშუალებით. აღამშვიდობისა ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სამშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ბატონო პაატა, 11 ივლისს მომხდარი ინციდენტის ფაქტის შესახებ უნდა დავიწყოთ საუბარი, როდესაც საოკუპაციო ძალებმა საქართველოს მოქალაქე ადგილობრივი დაჭრეს ცეცხლსასროლი იარაღით და შემდეგ უკვე გაიტაცეს. მსგავსი პირველი შემთხვევა არ არის, თუმცა პირველად გამოჩნდა ერთგვარად იარაღი საქმეში. მსგავსი ქმედებები რისკენაა მიმართული, რომ მიმოვიხილოთ და რა მექანიზმები არსებობს ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე ისევ და ისევ მოქალაქეების დაცვისთვის? ხო, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა. სიახლე მაინც არის, სამწუხარო სიახლე არის ის, რომ იარაღის გამოყენებით დააკავეს საქართველოს მოქალაქე, რაც ადრე პრაქტიკულად არ არსებობდა რაზროს, ადრე რეგულარულად ხდება. დაიწაცებენ ჩვენს მოქალაქეებს აბსოლუტურ კანონოდ და ხშირად ახოვე, რომ მრავალწუთიანი, ნუ შეიძლება ხო ნახევარსათიანი ალბათ არა, მაგრამ რამოდენიმე წუთიანი ძევნასაც ახორციელებენ, ვიდრე დააკავებენ ადამიანს. რუსებს საქართველოს ხელში აქვთ იარაღი, მაგრამ არაზუსტ აღსრულია. არაზუსტ ყოველთვის დაკავება მაინც ხდებოდა ფატასე იარაღის გარეშე. ეს პირველ შემთხვევაა, რომ დამიზნებით, ნუ რამდენად შეიძლება ეს სიტყვა დამიზნებაში კარგი სიტყვა გამოიყურო, მაგრამ კაი აგებ დამიზნებით, თუ ფეხში გაარტყეს და არ მოკლეს. ანუ შეგნებულად ფეხში გაარტყეს, რათა დაეკავებინათ. ანუ ეს იყო რა თქმა უნდა ძალიან სამართლიანი და ამაზნენი ფორმა ნადირობისა, თუ შეიძლება ასე ეთქვას ადამიანზე. ბატონო პაატა, ის თქვენ დაიწყეთ არსენთო ძალიან სამწუხარო ფაქტი, როდესაც ცეცხლსასროლი იარაღი შემოვიდა საქმეში, თუმცა მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებამ რასაკეთებს იმისთვის, რომ აღნიშნული წერტილოვანი დარტყმები, ესე შეიძლება ვთქვათ, ჩვენს მოქალაქეებზე მინიმუმამდე დაიყვანოს. ჩვენ ვიცით, რომ ამ ფორმატში ყოველთვის ხელისუფლება ჟენევის სადამკვირვებლო მხარეს მიმართავს და მშოლ პარტნიორებთან ერთად ახორციელებს მოკლედ მოქმედებას. აი ამ შემთხვევაში ჩვენი ადეკვატური პასუხი რა უნდა იყოს და როგორ უნდა შევძლოთ, რომ მომავალში მინიმუმამდე დავიყვანოთ მსგავსი ტიპის შემთხვევები? რა თქმა უნდა, გაკულტივატე მინიმუმის სიტყვა შეიძლება არასწორია, ოპტიმუმი შეიძლება გამოიყენოთ, რომ რაღაც არსებობდა რაღაც გარკვეული რაოდენობა ადამიანებისა, რომელსაც რეგულარულად, თუ შეიძლება ასე ითქვას, აკავებდნენ საოკუპაციო ძალის წარმომადგენლები და ეს რაღაც სტაბილური იყო, სამწუხარო სტაბილური სტატისტიკა არსებობდა, რომელიც ბოლოს ყოველთვის ქვეყნდება ხოლმე, როცა ხდება ერგენეთში შეხვედრები, თუ აღარ ტარდება. მოკლედ რა, ამიტომ ამის გამომდინარე, რომ ვიდრე კონფლიქტები არ მოგვარდება, ვიდრე არ არსებობს ბუნებრივია, ქვია, შეთანხმება, თუ როგორ უნდა გვარდებოდეს ამ ტიპის ღონისძიებები, სამწუხაროდ ასეთი დაკავება იქნება. იმედია ასეთი არ იქნება, როგორც ახლა მოხდა დაკავება იარაღის გამოყენებით, მაგრამ ის, რომ თქვათ, რომ სრულად აღმოიფხვრას ვითარება, მეწარმოვიდგენია, ვიდრე კონფლიქტი მოგვარებული არა და მხარეები არ შეთანხმდებიან რაღაც გარკვეულ პირობებზე. ასე დროს ძალიან სამწუხაროა, რომ არ მუშაობს ერგენეთში შეხვედრები, მუდმივად მუშაობდა. ისე როგორც აფხაზეთის მმართველები არ მუშაობს გარეთ შეხვედრები. იმიტომ რომ აქ სწორედ ამ შეხვედრებში განიხილება ხოლმე სწორედ ასეთი საკითხები. სამწუხაროდ, როგორც ერგენეთში შეხვედრები, ისე გარეთ შეხვედრები გაჩერდა, იმიტომ რომ ქართულმა მხარემ პრინციპულად დაიქ დააყენა ტატუმაშვილისა და 82-ა საკითხები. ეს ჩემი ასე ცოტა იყოს პოლიტიზირებ თემებია, ვინაიდან თავიზოზე გალისა და ერგენეთის შეხვედრები შეიქმნა, იმიტომ რომ ჟენევაში არ გახილულიყო რთული საკითხები და შემდეგ იორი საკითხები გახილულიყო ერგენეთში და გალში, მაგრამ შემდეგ იმდენი დაიტურთა ერგენეთი და გალის საკითხებით, რომ უკვე ისეთი საშინელი მოვლენები, როგორც არის ტატუმაშვილის სკოლობა, ამან გამოიწვია, ვქვია, სერიოზული დაწაფულობა და იმის ნახვა, რომ ეგრეთი ვერ აგვარებდა ამ თემას, უნდა გადაეტანათ ჟენევაში, მაგრამ დღემდე განიხილავდნენ ეგრეთში. შესაძლოა გაჩერდა ეგრეთი ოსები აღარ მონაწილეობენ ამ შეხვედრებში და შესაძლოა აი ესეთ საკითხებიც უკვე ტატუმაშვილის გარდა უამრავი სხვა საკითხები, როგორც არის იგივე ახლა ბატონ გახელაძის საკითხი, ან სხვა საკითხები, იგივე ბატონ გაფრინდაშვილის თემა ისევე არისო მაშინ განიხილებოდა ეგრეთში და ასე შემდეგ. ამიტომ საჭირო ის თემები, რაც იჭედება და ვერ გადის ერგენეთში თუ გალში, საჭირო გადატანილი იქნას ჟენევაში და აქ მე ვერ ვიტყოდი, რომ მანდამაინც ქართული მხარე უფრო მართალია, ვიდრე რუსული მხარეები. მე მგონი რომ
საკეთებელია ეგნათი უნდა აღდგეს აუცილებლად ასე დროს. დიახ, ბატონო, პატა, თქვენ ახსენეთ რამდენიმე შემთხვევა, რამდენიმე გვარმა გაიშღერა და საინტერესოა სწორედ ასეთი ფაქტების შემდეგ როგორიც არის გადაცება თუ ადამიანის გარდაცვალება ამ ყოველფრის ფონზე, რამდენად რჩება სივრცეები დიალოგისთვის და რა შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს დიალოგმა. არა, დიალოგი აუცილებელია ნებისმიერ შემთხვევაში. მით უმეტეს, რომ დიალოგი აუცილებელია სწორედაც კონფრონტაციულ ვითარებაში და დაძაბულ ვითარებაში. მოლაპარაკებები მიმდინარეობს მტრებს შორის, როგორც ეს ახლა ალბათ ოჯახში ჩვენ მეუღლებს არ მოლაპარაკებს ფორმით, არ ვლაპარაკებით, არა? ანუ ახლობლებს არ ვლაპარაკებს მოლაპარაკებს ფორმებით. რაღაც პირობები არ დგება და რაღაც პროცედურები არ განსაზღვრება. სწორედაც რომ დიალოგი აუცილებელია სწორედ ასე დროს, რათა იარაღის ნაცვლად ადამიანმა ილაპარაკოს. და ასე მოლაპარაკებას ალტერნატივა არ გააჩნია და რაც არ უნდა მძიმე იყოს სიტუაცია, მე მაგალითად ყოველთვის ვიყავი მომხრე და ვახერხებდი კიდევაც, რომ ყოველთვის ყველაზე კრიტიკულ სიტუაციაშიც კი უნდა იყო ვიქტორის მეორე ფარს ადამიანი, ვის საშუალებდა შეიძლება საერთო ანუ გამონახო და გააჩერო რაღაც საშინელი სისხლის კალოს კი მინახია, როცა ჩვენ ომის შემდგომ აფხაზეთში. ბატონო პატა, ჩვენთან სტუმრობის დროს წინა მოკლედ წინა ჯერზე როდესაც იყავით ისაუბრეთ აი ამ საკითხის შესახებ, რომ მნიშვნელოვანია თუ პატარა ისე თქვა ზაფიც თუ არის მნიშვნელოვანი რომ მას ჩავეჭიდოთ და დიალოგზე წავიდეთ. ბოლოს ჩვენ ხედავთ რომ ოკუპირებულ აფხაზეთში რატომღაც რაღაც კუთხით დადგა დღის წესრიგში დიალოგის საკითხი. მე გულისხმობ დეფაქტო პრეზიდენტის საკითხს და მის გუნდს რომელიც ერთგვარ დიალოგზე თანახმა იყო, თუმცა იქ ადგილობრივ ასევე სხვა ფასთან დაკავშირებით მათთან წინა აღმდეგობა აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. ნუ ორივეს აქვს არგუმენტები, საინტერესოა აი მათი პოზიციაც რო განვიხილოთ, როგორ უყურებენ ისინი მოკლედ აქეთა მხარეს და ჩვენ როგორ უყურებთ და ამ შემთხვევაში რა შეიძლება რომ იყოს გამოსავალი. Ну, жанია მოგეხსენებათ ჩვენ თქვენთანაც გულაპარაკია რომ აფხაზეთში აფხაზური პოლიტიკური თქვათ ასე კონტექსტი ელიტა გაყოფილია ორ ნაწილად. პირობითად ყოფილი დეფაქტო პრეზიდენტ ზარზიმას მომხრეები და დღევანდელი დეფაქტო პრემიერ-მინისტრის ანკვაპის მომხრეები. დღეს ისევ ხელისუფლებაში დაბრუნდა ერთ-ერთი ამ ბანაკიდან ერთ-ერთი ანკვაპის ზალა, ანკვაპს არ ქონდა საშუალება აფხაზურიყო დეფაქტო პრეზიდენტი და ამიტომ ჟანია. ამ ესეთი გუნდია და ხშირი შემთხვევაში ანკვაპი უფრო წამყვანი ფიგურაა. მოკლედ ამ ფონზე ეს ანკვაპის ზალა ეს ხარ ყოველთვის უფრო იყო მომხრე ქართულ ხალხსთან დიალოგისთვის, ეს ერთი. მეორე გალის აიმს მიმართულა უფრო და ლოიალურები იყვნენ და ანუ მათთან საუბარი უფრო იოლი იყო. დღეს ამი შანსები არსებობს და ნამდვილად უცნაურია რომ ჟანია უკვე არაერთხელ და არა ათჯერ არა, მაგრამ არა ხუთჯერ, არა ექვსჯერ იმეორებს იმას რომ საჭირო ქართულ ხალხსთან საუბარი და ჩვენი მხრიდან დუმი უცნაური დუმილი არის, სრული აბსოლუტურად დაუკვეველი ვითარება. იგივე მაგალითად სულ სხვა საქმეა, მაგრამ ბერლინში ქართულ მოქალაქეებს მოკლეს და ხმარა მოუღია საქართველოს ხელისუფლებას და გერმანია დაძლევს საფას. ანუ ასეთ რაღაცები ცოტა უცნაურია და სად არის სახელმწიფო ასე დროს, რა თქმა უნდა ცოტა არ იყოს უცნაურია. მე მგონი რომ საჭიროა სერიოზული მსჯელობა, ის რომ უკვე ბჟანია მეხუთეჯერ, მეექვსეჯერ იმეორებს რო საჭირო დიალოგი, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ხნის განმავლობაში ქართული მხრიდან თბილისიდან მაზე არავინ არ გასულა. რო გასულიყო, ამას არ ლაპარაკებდა. ამიტომ არსებობს უამრავი სხვადასხვა ფოსტალიონები, სხვადასხვა ხაზები, პატარა ბილიკები, თუ შეიძლება ასე ითქვას, პოლიტიკური, როცა შეიძლება ითქო, აბა რა გულიხო, მოდი დავწუთ საუბარი, რომ ეს საუბარი თუ კიდე რაღაც პულარ უკონეზე ყოფილიყო, ბჟანია, გუშინ წინ თუ გუშინ 10 დღის უკან ამას ხელა არ გამიმეორებდა. ესე იგი არაფერ კონტაქტი არ დამდგარა დღემდე და ის კიდე პრინციპულად ამ ფაქტორში სწორად იქცევა როგორც პოლიტიკოსი. პრინციპულად ამ თემას ატრიალებს, ატრიალებს აჩვენებს სოფლიოს, ევროპას, რომ ხედავთ, ჩვენ თაყოსობ დიალოგს და ქართველები რაღაც არ რეაგირებენ ამას. ბოლოს უნდათ მას შეძობა თუ არ უნდა. ანუ კი ეს უკვე ჩვენ წინააღმდეგ იმუშავებს, ესე იგი ქართველი დიალოგი არ უნდათ, ესე იგი რაღაც ხარმეს ფიქრობენ. თუმცა ჩვენი ხელისუფლება წინა საარჩევნო კამპანიით და გართული და მართლა ეხლა არცალია აფხაზებისათვის, მაგრამ იქ ხონეთი თარგმნება ეს, მილიტარიზმით თარგმნება, ომის უზადებისთვის თარგმნება და ასე შემდეგ ის ყველაფერი აღიქმება ყველაფერი ეს. ბატონო პატა, როდესაც ვსაუბრობთ კონფლიქტზე, ასევე აუცილებელია გამოეხმაუროთ გუშინ მომხდარ ფაქტს, რომელიც დღეს დილითას გაგრძელდა. გულისხმობ ჩვენს მეზობელ ქვეყნებს შორის, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის შეიარაღებულ დაპირისპირებას სამხედროებს შორის, ამ დაპირისპირებას დაჭრილი და მათ შორის დაღუპული სამხედროების რიცხვიც მოყვა. ბოლო ინფორმაციით, რა იყო დაპირისპირების მიზეზი? ორივე მხარე ერთმანეთს ადანაშაულებს მომხდარში და ოფიციალური ინფორმაციით რა იყო ამის მიზეზი? ნათქვამდა
ოფიციალური ინფორმაცია დანამდვილ არც მე არ ვიცი, მაგრამ საკმაოდ ჩართული ასეთ პროცესებში ჩემთვის კავკასიის კონფლიქტები ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ თავისთავად უცნაურია შემდეგი რამე, რაც ექსპერტისთვის პასუხისმგებელია, რომ ეს დაპირისპირება მოხდა ძალიან შორს ყარაბახის ტერიტორიიდან, მთიანი ყარაბახის ტერიტორიიდან, სადაც როგორც წესი ხდება ხოლმე ესკალაცია და სოლებიოს და დაღუპვებით. სწორედ საკუთეთ 200 კილომეტრ ზემოთ არის ყარაბახიდან სომხეთ-აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვარზე, სადაც აღარც არ უთავთ დაპირისპირება ყოფილას ერთი და მეორე კარანტინსარკულია აქტი შეარაღების თავშეკრის, ანუ არანაირად ემზადებოდა. ამიტომ პირველი დასკვნა არის ის, რომ ეს მაინც უფრო ახალ შემთხვევას გადგერი და აბსოლუტურად ამოტივირდება ეს ხმადაგებული თემა, რაც მოყვება ჩვენ უკვე გარეჯის მართულებით, რომ დღემდე არ არის დადგენილი საბჭოთა კავშირის შემდგომ დატოვებული სახელმწიფო საზღვრები, რომ მასში სახელმწიფოები როგორც ესეთი რესპუბლიკები არ იყო. ამიტომ იქ რა მოხდა? იქ სომხეთი თulis რომ ეს ტერიტორია საბჭოთა კავშირის შემდეგ დარჩა მას, ხოლო აზერბაიჯანი თulis რომ ეს ტერიტორია საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დარჩა მას. და იქ აზერბაიჯანმა განახორციელა სამხედროებმა განახორციელა სამხედრო რეიდი საზღვაო სასაზღვრო დაფერწერთამას არაბახთან და ამ დროს იქ მათ დახვდათ იმ ტერიტორიაზე ასე სომხური შეერაღებული ძალები, რომლებიც გამაგრებულები იყვნენ იქ და ეს ყველაფერი დანარჩენი უკვე ყველაფერი ვერსიებია, ვინის ყველა პირველად ჩემ დამკვირველი არა სამოთ დაჭირდება ამ გამოძიება თუ ვინმე ჩათვალა ეს საჭიროთ, იმიტომ რომ მისკი ჯგუფი მუშაობს და იქ დაინტერესებულია ამ საკითხების მოგვარებით. ამ პოზე ვინ გაიწვა პირველ ცნობილი არა, მაგრამ ფაქტია რომ დაზიანდა პირველად აზერბაიჯანული მანქანა, აზერბაიჯანელები ძლებული იყვნენ მიეტოვებინათ მანქანა და ეგებული იყო უკან და შემდეგ შემოგვიმდა და უკვე დაიწყო ინტენსიური სოლები, რის დროსაც სულ ცოტა დაფულია უკვე აზერბაიჯანელი. ძე ბატონო პაატა, ამ საკითხში აი თქვენ სწორედ დაიწყე საუბარი, გვახსოვს ყარაბახის კონფლიქტი და ზოგადად კონფლიქტური ბევრი სიტუაცია გვახსოვს, რომელიც ძალიან ძიმე შედეგებამდე მისულა. საინტერესო ამ პროცესში როგორ შეიძლება რომ განიმუხტოს აღნიშნული კონფლიქტი მინიმალურამდე დავიდეს? საუბარი ასე ის ის რომ ჩვენ ნახეთ თურქეთის პოზიცია, თურქეთი აზერბაიჯანს უჭერს მხარს, სომხეთი ნიკოლ ფაშინიანიც გამოვიდა და თალკი თურქეთის განცხადებაც დაგმო რომ ამგვარი განცხადების მიხედვით რომ არ იყო რელევანტურიო. თქვენ როგორ ხედავთ ამ გამოსავალს, ვინ შეიძლება ვთქვათ ამ სიტუაციის დარეგულირებაში გამოვიდეს ერთ-ერთი აქტორი და რა ფორმით, რა თქმა უნდა? ჩვენ ისევ და ისევ ინტერნეტის ხელახლა დაუკავშირდებით ბატონ პაატას. პაატა ზაქარაიშვილთან. დიახ, გისმენთ ბატონ პაატა, თქვენ ინტერესი ვართ. შესაბამისად, მე მგონი რომ სიტუაცია ბატონ პაატა სამწუხაროდ არის მოდა და რომ გაგვიმეოროთ თუ შეიძლება თქვენი აზრი დაიწყეთ საუბარი. ხო, მე ვთვლი რომ აქედან ამ რაიონიდან ტაბუშის ოლქი არის ეს სომხეთში, რომელიც აღშორს არის ყარაბახიდან, აქ სეგმენტში, ამ სექტორში არსებული ესკალაცია არათა შემთხვევაში არ განვითარდება მართ. თორემ არ არის თავშეკრა ძალების და არანაირი, მაგრამ შეიძლება მან ეხოთ გამოყენებული იყოს ყარაბაღში შეიძლება რაღაც გაკვირდება კონდეს. ამიტომ კონდა მსოფლიო დაინტერესებულია. ეხლა არც თურქეთი, არც რუსეთი არავინ არ არიან დაინტერესებული ესკალაციით ყარაბაღში. მილიონის სხვა საქმეები აქვს მათ, სპიაში თურქეთს და რუსეთს სხვა სხვა პოზიციები აქვს. ამიტომ არანაირად არ ჩანს რომ შეიძლება ეს თემა გარკვდეს, მაგრამ რაღაც მომენტში შეიძლება ყარაბაღში ამან იპოვოს რაღაც განვითარება და არა იქ სადაც ეს მოხდა. მე მგონი რომ შემთხვევითობას ქონდა კიდე მაინც ეს არის დაგეგმილი პროვოკაცია არც ერთი მხრიდან და მართლა შემთხვევითობა გამოიწვიეს გაუგებრობა, თორემ როგორც ეს რაღაცები ხდება ყარაბაღში, იქ უამრავი ჯარებია თავმოყრილი და იქ კაცებს შეიძლება წარმოუსვას ადამიანმა და შემთხვევითობაც მეტი იქნება იქ, მაგრამ კენა გამომდინარე მე მგონი რომ ეს ყარაბაღი ერთადერთი კონფლიქტია დედამიწის ზურგზე, სადაც რუსეთი თავშორო სოფლიოსთან. ეს იშვიათი მოვლენაა, რუსეთ უწესი სხვა და სხვა კონფლიქტებში წინააღმდეგება დემოკრატიულ სამყაროსთან. ეს ერთადერთი შემთხვევაა, სადაც რუსეთი, საფრანგეთი, აფრიკის შტატები თანამშრომლობენ და მე მგონი რომ არ ვიცარაც ეს იქ წუჭი ეს პასია მილიონი თავსაფრენი სხვა საქმეები აქვს კიდე მაგ. ბატონო პაატა, ბოლოს კითხავთ ასევე სამეზობლოში მიმდინარე ვითარებასთან დაკავშირებით, რა გამოხმაურება თუ რა პოზიცია უნდა ქონდეს საქართველოსა და თბილისს? აქ ნუ საქართველოს ორივე სახელმწიფოსთან მეგობრული დამოკიდებულება აქვს, ძალიან და ყოჩა ხეთ ჩვენი საგარეო პოლიტიკა როგორც ეს ამ შემთხვევაში მეტნაკლებად უძლებს გამოწვევებს ჩვენ აზერბაიჯანთან გარდა მეგობრული დამოკიდებულების როგორც სტრატეგიული ურთიერთობები სასახო ეს ორივე მხარეს ჭირდება და ამ კონფლიქტში ჩვენ მაქსიმუმად ვეცადოთ რომ
არ მოხდეთ რომელიმე მხარის მხარეს, ამიტომ ყოველას კარგი ფორმულა არის, არსებობს მინსკის ჯგუფი მუშაობს, რომელსაც ენდობა უკვე სომხური მხარე, ისე აზერბაიჯანული მხარე, უკვე ვინც უკვე მონაწილეობს ამ მინსკის ჯგუფში, თანათავმჯდომარეები სამსახელმწიფოა და საქართველო განაცხადოს ხოლმე რეგულარულად, რომ ის ენდობა მინსკის ჯგუფის საქმიანობას და მისაღები იქნება ის შედეგები, რასაც გავა მინსკის ჯგუფი, ეს მეკური ხუთი ნეიტრალურობაზე ნორმალური იქნება, ის მხარის სასარგებლო გასყიდვა მიიღოს. Да, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის, საუბრისთვის. პაადა ზაქარიაშვილი კონფლიქტოლოგი იყო, გადაცემის სტუმარი.